ტრაგიკული შემთხვევა თბილისში 8 წლის ბავშვი და მისი დედა სავარაუდოდ გაზით გაიგუდნენ. შემთხვევა გვიან ღამით მოხდა. დედაშვილი ინგოროყვას კლინიკაში მიიყვანეს, მათი გადარჩენად კი ვერ მოხერხდა. დადგინდა თუ არა, რომ დედისა და შვილის გარდაცვალება CO2 ინტოქსიკაციის შედეგად მოხდა. ნანო ჩაკვეტაძე არკვევს ტრაგიკული შემთხვევის დეტალებს და ის გვიერთდება პირდაპირ ეთერში. გისმენთ, ნანო. ინგოროყვას კლინიკაში გვიდასტურებენ, რომ დედაშვილის ტრაგიკული გარდაცვალების მიზეზი სწორედ CO2 მოწამლო გახდა. ლეტალური შედეგი სწორედ გაზის გამათბობლის არაკანონიერი ტექნიკურად გაუმართავი გზებით გამოყენების შედეგად დადგა. უფრო ზუსტად, ეს გაზის გამათბობელი გარდა იმისა, რომ კუსტარულად იყო დამზადებული, ასევე ტექნიკურად გაუმართავად იყო დამონტაჟებული. შესაბამისად, იქ იყო თვითონ როგორც გაზის დანადგარის პრობლემა, ასევე მისი მონტაჟის პრობლემაც. ბათვალიერების შედეგად აღმოჩნდა, რომ ეს არის ფართი, რომელიც გაზიფიცირებული არ არის და აქ გაზი არ უნდა ყოფილიყო შეყვანილი, თუმცა ადგილი ჰქონდა გაზის მოხმარებას, სავარაუდოდ უკანონო მოხმარებას. ასევე ფართში დაყენებული იყო აკრძალული დანადგარები, რაც გულისხმობს ეს დანადგარების დაყენებას, რომლის დამონტაჟება არ შეიძლება დახურულ სივრცეში და არის საფრთხის შემცველი. ჩვენთან შემოვიდა ინფორმაცია 112-დან, საგანგებო სიტუაციების სამსახურისგან. ჩვენ ადგილზე როდესაც გამოცხადით, აღნიშნული პიროვნებები იყვნენ უგონო მდგომარეობაში, თუმცა მალევე დაგვიდასტურეს, რომ იყო გარდაცვალება. ტექნიკურად გაუმართავი და კუსტარულად დამზადებული და დამონტაჟებული გაზის დანადგარების გამოყენება და ექსპლუატაცია ქვეყნის სისტემური პრობლემაა. ამის შესახებ სულ რამდენიმე წუთის წინ ენერგოომბუდსმენმა ისაუბრა. ენერგოომბუდსმენმა ასევე რამდენიმე წუთის წინ კონკრეტული რეკომენდაციებიც გასცა, თუ როგორ უნდა ავირიდოთ მსგავსი შემთხვევები თავიდან და რისკ ზონებით დაასახელა, სადაც ეს პრობლემა განსაკუთრებით მწვავედ და მძიმედ დგას. პრობლემა რჩება ორივე. ერთი, ძველი ქსელები განსაკუთრებით ძველ შენობებში და ისეთ მიწურებში და ასევე ისეთ დასახლებებში, რომელიც ფაქტობრივად შეიძლება იყოს მხოლოდ ქირად გამგაქირავებული სახით, მხოლოდ იყოს დაყოფილი კუსტარულად. გაზის მეურნეობასთან უნდა ვიყოთ ფრთხილად. გაზი არის ყველაზე საშიში ნივთიერება, მას არ უყვარს კომპრომისები, ის არ მიდის არანაირ კომპრომისზე და CO კლავს წამებში. ასე რომ ჩვენ მომხმარებელმა ეს უნდა გაითავისოს, გაითვალისწინოს და პირველი რეკომენდაცია, როგორც თქვენ მკითხეთ, რასაც ვაძლევ ჩვენს მომხმარებელს, ეს არის აბსოლუტურად ყველა რეკომენდაციის დაცვა, რომელსაც მონიტორინგის იგივე მომსახურე ორგანო გვაწვდის. ჩვენ გვრჩება ასეთი კერძო ტიპის დასახლებები, როგორიც არის ნაძალადევის რაიონი, სამგორის რაიონი, ნავთლუხის დასახლება, ნები ყველა ის კერძო დასახლება, რომელიც მე ჩემი თვალით ვნახე, რომ კუსტარულად იყო მოწყობილი ქსელები, დაყოფილი იყო ოთახები, იმ დაგვარად, რომ იქ ღიობებიც კი არისო, მაგრამ ასევე ვნახეთ კუსტარული ქსელები, კიდევ გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ ვთქვათ, რომ ეს არის რისკ უბნები. ენერგოომბუდსმენმა გვითხრა ისიც, რომ უკანასკნელი ერთი კვირის განმავლობაში ეს უკვე მეოთხე შემთხვევაა, როდესაც ლეტალური შედეგი დადგა სწორედ გაზის გაჟონვის შედეგად. მოქალაქემ, რომელსაც ეჭვიეპარება, რომ მის სახლში დამონტაჟებული გაზის ნებისმიერი დანადგარი ტექნიკურად გაუმართავა თან რაიმე ხარვეზით მუშაობს, დაუყოვნებლივ უნდა დარეკოს ნომერზე 114. ეს არის საავარიო სამსახური, სწორედ ისინი აღმოუჩენენ მოქალაქეს შესაბამის დახმარებას.